არაფერი გასაკვირი არ არის იმაში, რომ რუსეთში და საქართველოში რაღაც პარალელური სინქრონული პროცესები მიდის, ეს ხდება იგივე პროპაგანდის მიმართულებით, ანუ საინფორმაციო უსაფრთხოების მიმართულებით, ესე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებების მიმართულებით და მათ შორის აი ესეთი კამპანიებიც, როგორც ჩანს, ერთი ცენტრიდან იმართება, ხო? ეხლა რაც შეეხება თვითონ ეგრეთ წოდებულ კორუფციასთან ბრძოლას, ეს არის კორუფციასთან ბრძოლა, ყველას უნდა ესმოდეს, კორუფციასთან ბრძოლა არის მოქმედი მაღალჩინოსნების დევნა. არა უკვე წასული მაღალჩინოსნების, ხო, რომლებიც ზარზე იმით გააცილეს. კორუფციისთვის კი არ მოუხსნიათ ეს ხალხი. ზარზე იმით გააცილეს, დიფირამები უღერეს, ესე რომ ვთქვათ და მე რაღაც პერიოდის შემდეგ დაიწყო ეს ყველაფერი. ხო, კორუფციასთან ბრძოლა ხდება მოქმედი ჩინოვნიკების მიმართულებით, ხო, ანტიკორუფციული სამსახური რისთვის არსებობს, მაგრამ მიმდინარე კორუფცია უნდა გამოავლინოს და არა უკანა რიცხვით რაღაცეების დევნა დაიწყოს, ხო? ეხლა, ამასთანავე უნდა ითქვას, რომ კორუფცია საქართველოში ატარებს სისტემურ ხასიათს. ის არის სისტემის შემადგენელი ნაწილი, მე ვიტყოდი განუყოფელი ნაწილი შეიძლება ითქვას, კორუფცია ერთ-ერთი მართვის მექანიზმი სისტემის, ხო? მისი მდგრადობის უზრუნველყოფის მექანიზმი. აქედან გამომდინარე, ეხლა ვოლსკის სადრიგრძელოები არავის არ აინტერესებს, ხო? ეს არის უბრალოდ სადრიგრძელო და მეტი არაფერი, ხო? შეიძლება ვოლსკის დაიჭირონ, ეხლა ნუ გამორიცხავს მაინც და მაინც და ესე ხელყელაობას ნუ დაიწყებს რა. იგივე კორუფციის თემაზე. ასე რომ ესე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არის სპექტაკლი, რომელსაც აქვს ორი მთავარი განზომილება, ხო? ეს არის წმინდა ფინანსური განზომილება, ბანალური და მეორე პოლიტიკური განზომილება, ანუ ორი კურდღლის დაჭერის პროცესში ვართ ახლა ჩვენ. ცდილობთ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლის მხრიდან, მე ამაზე ხშირად ვისაუბრია და პრინციპში შემიძლია გავემეორო, ხო, რას ნიშნავს რა ტაქტიკური ჩანაფიქრია ბიზნეს მხრიდან. და ეს ჩანაფიქრი საფუძველს იღებს კიდევ წლების წინ, ხო, როდესაც მას თვითონ არ უნდა კორუფციაში გამოჩენა, ბუნებრივია, ახლა კორუმპირებული დარქმეოდა ის მუდმივად ამტკიცებდა, რომ ეს მას ბიზნესი არ არის საქართველოში, რომ არ აინტერესებს და ეს შემდეგ, თუმცა ამ ძალაუფლების და ძალაუფლება არის საუკეთესო ბიზნესი საქართველოში. ძალაუფლების და დივიდენდების მიღება მას უნდოდა. და მან დაალაგა ძალიან მარტივი სქემა, ხო? დაალაგა სქემა, როდესაც შემოიკრიბა უბრალოდ თვითონ კორუმპირებულობა რო არ დაბრალებოდა, შემოიკრიბა ხარბი ადამიანები, ირგვლივ, მათ შეუქმნა ერთგვარი დაუსჯელობის ილუზია და ესენი მიუშვა საძოვარზე, რასაც ქვია, ხო? საძოვარზე და ადამიანი, როდესაც აქვს განცდა, რომ საკუთარ კეთილდღეობას იწყობს, ის განსაკუთრებით ეფექტურია, ხო? ესე ფულის შოვნაში, ხო? განსაკუთრებით მდიდარი ფანტაზიით აკეთებს ამას ყველაფერს და აშობინა გააწყო ეს ხალხი კარგად და ეხლა დადგა მათი გაფარშვის მომენტი, ხო? ამას და ხო და აი აქამდე რატო არ დადგა, ახლა რატო დადგა, ეხლა რა მოხდა? 13 წელია უკვე ხელისუფლებაში. კი ბატონო, ნუ ტრიგერი გახდა, შეიძლება დღეს ეხა არც აპირებდა, მაგრამ ტრიგერი გახდა, რომ მას პირადად გარდა ყველაფრისა პირადად შეექმნა პრობლემები, ხო? ფინანსური პრობლემები, ანუ მისმა კეთილდღეობამ სერიოზული ზიანი შეიძინა და ამას შეიძლება დააჩქარა გარკვეულწილად პროცესი და მეორე მიზეზი ეხა პოლიტიკურზე ჯერ არ გადავსულა, რატომ ეხლა ამ ნაწილშიც ამ კითხვაზე პასუხი იქნება, ხო? და დააჩქარა პროცესი ერთის მხრივ აი მისი კეთილდღეობის, ესე რომ ვთქვათ, შეფერთხვა გარკვეულწილად და მას შევსება უნდა ამ ყველაფრის და ბუნებრივია მან დაიწყო აი ეს ესე რომ თავისი ცხოვრების პარსვა, ამისათვის აი ამ ოპერაციის ჩასატარებლად მას სტერილურად შენახული ჯგუფი ყავდა ერთი, ხო? მეტნაკლებად სტერილურად, კობახიძის ჯგუფის სახით, რომლებიც ნაკლებად შემჩნეული იყვნენ კორუფციაში და მათი ხელით, ხო, დაგეშილი ლეკვების ხელით
დაიწყო ეს პროცესი, აქაც თვითონ არ ჩდება, ვითომ არაფერ შუაში არ არის. ხო და ესე რომ ვთქვათ, გამომდინარე იქიდან რომ ქურდი ცხონდაო ქართული გამოთქმა არსებობს, ხო? ბიძინას ეხა კორუფციას ვერავინ ვერ დააბრალებს, იმიტომ რომ თვითონ არაფერი არ მოუპარია, ხო? სხვებმა მოიპარეს და იმათ ართმევს. ერთგვარი არსენა ოძელაშვილია, ხო და რაღაც ნაწილს მე ქველმოქმედებაზე გადააგდებს და მე ამ ქველმოქმედებაზე გვეტყვი არა, კაცმა ეგერ დიდარს წაართვა და ღარიბებს მისცა, ხო? 1-5-10%-ს რაღაც სოციალურ პროექტებში გაუშვება.